ფილოსოფია, ტელევიზია, მუსიკა, კინო, ხელოვნება. Არის ახალგაზრდა განათლებული თაობა, რომელსაც ეს თემები ძალიან აღელვებს, მაგრამ რადგან მათ ფაკულტეტზე არის სწავლება, ცოდნის მიღების ალტერნატიული საშუალება გამონახეს. საინტერესო ადამიანებს შემეცნებით ვიკენდზე, თავისუფალ უნივერსიტეტში ლექციების ჩასატარებლად ეპატიჟებიან. როგორ განვითარდება მოვლენები წლევანდელ არტ ვიკენდზე, გვიანი შუადღის მეორე ბლოკში გაიგეთ. Thank you.
ძალიან დიდი მადლობა გუწერილს იმისთვის რომ ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი მუსიკალურად დაიწყო. ისე ხდება ტრადიციულად რომ ვამთავრებთ სკოლას, ვაბარებთ უნივერსიტეტში, ვსწავლობთ კონკრეტულ ფაკულტეტებზე, მაგრამ გარდა იმისა, რასაც ვსწავლობთ, ძალიან ბევრი თემა გვაინტერესებს და ჩვენი ინტერესების სფერო გაცილებით უფრო ფართოა ვიდრე ვსწავლობთ. სწორედ ამიტომ სტუდენტებს გაუჩნდათ ძალიან საინტერესო იდეა რომ ბევრ მათთვის საინტერესო მნიშვნელოვან თემაზე ისაუბრონ და თავისუფალი უნივერსიტეტი აძლევს ყველა დაინტერესებულ ადამიანს შესაძლებლობას რომ გაცილებით უფრო საინტერესოდ გაატაროს შაბათკვირა და ეპატიჟება არტ ვიკენდზე. თუ გაინტერესებთ რომელიმე თემა ჩამოთვლილიდან, მაგალითად სიკვდილის ხელოვნება, ინტერვიუ მძიმე კაცთან, ღმერთების იარაღები, ანტიკურობა კინოსა და კომიქსებში და ძალიან ბევრი სხვა, რაზეც უფრო დეტალურად ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ, მაშინ ყურადღებით უნდა მოგვისმინოთ და თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები, თემო გაბეჩავა, ანიკი გელაშვილი, დიანა ცერცვაძე და ანი მამფორია და ასევე ჩვენთან გადმოინაცვლეს მუსიკოსებმა გიათოიძემ და ლევან სვანიძემ კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ. მესამე წელია როგორც ვიცი არტ ვიკენდები რაც ტარდება და როგორ გაჩნდა იდეა პირველი როდის ჩატარდა. იდეის ავტორი არის თეკლა ვეკუა, რომელიც აღარ არის ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტი, უკვე დაამთავრა. ეს ერთ-ერთი კიდე აღსანიშნავი ფაქტია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სტუდენტი აღარ არის თავარი ორგანიზატორი, მაინც გრძელდება პროექტი წლიდან წლამდე. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ დაინტერესება არის სტუდენტებში. ძალიან კარგად ჩამოაყალიბა, ასე ვთქვათ, თავარი მიზანი არის ის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სასწავლო კურსები საკმაოდ მრავალფეროვანია და ბევრ სხვადასხვა თემას ვეხებით, მაინც გრჩება რაღაც სფეროები, კი, დანაკლისი. სწორედ ამიტომ არსებობს Art Weekend-ი 2014 წელს დაიწყეთ და წლიდან წლამდე უფრო და უფრო საინტერესო და უფრო მეტი ხალხი მოდის, ასე თქვა, ჩვენს ლექციებზე. ყველასთვის ღია არის. ყველასთვის ღია აბსოლუტურად. ასაკის მიუხედავად და იმის მიუხედავად, რომელი უნივერსიტეტის სტუდენტია. იცი რა მაინტერესებს, მსგავსი ტიპის ვიკენდი, ასე ვთქვათ, საინტერესო შაბათი კვირა მოდი, ასე დავარქვათ. აქვს რომელიმე ქვეყნის უნივერსიტეტს და მათი შემხედარით თქვენს უკვე ქართულ რეალობას მოარგეთ. აქვს რა ანალოგი, ბავშვებ. როგორც ვცით, რამდენი უნივერსიტეტს აქვს ანალოგი საქართველოში? მგონი, მაგრამ ისეთი ხო დაამწყები, მგონი ერთ-ერთი ჩვენ ვიყავით განსაკუთრებით პირველი თავობა. თემების შერჩევა როგორ ხდება? მე ყველაზე მეტად ეს მაინტერესებს და ასე რთულია, მე მგონი, რომ ანუ ლაინაპი რა დაიდგა, თითქოს ყველაფერი მზამზარებულიყო, მაგრამ სინამდვილეში ყველაზე რთული პროცესი არის სპიკერების შერჩევა. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ამაზე. ჯერ სპიკერს არჩევთ და მეორე თემას თუ ანუ ჯერ ორივე ერთად ხდება, მგონი, და თან ეს არის უნდა გავითვალისწინოთ ერთ რა ინტერესებს. ეს უფრო არის გათვლილი სტუდენტებზე, არა მარტო ჩვენ უნივერსიტეტის ზოგადად სტუდენტებზე ყო გათვლილი და ამიტომ ცდილობთ რომ რაღაც თემებიც და სპიკერებიც იყვნენ საინტერესოები მათთვის და ეს არის ყველაზე რთული პროცესი და შემდეგ უკვე ყველაზე საინტერესო არის მაინც ეს სპიკერების შერჩევის პროცესი, იმიტომ რომ ისეთი ლექციები გვინდა რომ გქონდეს, რასაც ყოველ დღეს ატყაც ინტერნეტში ვერ ნახავ, ან ტელევიზიით ვერ ნახავ და ამიტომ ძალიან ბევრი იდეა გქონდა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ საბოლოოდ გავცხრილეთ და რთული პროცესი იყო ნამდვილად. პროექტს ქვია Art Weekend-ი და ზოგადად ხელოვნებასთან არის დაკავშირებული. ძირითადად თემები ეხება მხატვრობას, ლიტერატურას, პოეზიას, ხელოვნებას, მოკლედ. მაგრამ არ გვაქვს რაღაც ესე ჩარჩო, რომ ისიქითაც ვერ გადავდივართ, თქვათ. ანუ შეიძლება ზუსტად ვერ ჯდებოდეს ხელოვნებაში, მაგრამ თუ გვაინტერესებს არავითარი პრობლემა. ნე შეიძლება ფილოსოფია, ფსიქოლოგია და ბატონო, ფილოსოფია, ფსიქოლოგია და რელიგია. პროექტის მთავარი ღირსება, რაც მე მიმაჩნია როგორც ერთ-ერთ მონაწილეს, არის რომ სტუდენტების ინიციატივა მთლიანად და მეორე ის რომ თავად სპიკერებსაც ვიწვევთ თუ მუსიკალური ჯგუფები ამ ყველაფერს აკეთებენ მოხალისეებად ან უსასყიდლოდ. განსაკუთრებული მადლობა ამ შემთხვევაში გიას და ჯგუფ წერილს და ყველა სპიკერს და ეს ერთგვარი რაღაც ერთი დიდი მოხალისეობა რომელსაც თანაც თვითონაც სპიკერები როცა უკავშირდებით თუ ვერ ახერხებენ მოსვლას გიხდიან ბოდიშს რომ ეს სტუდენტებთან უნდა მოსვლას დიახ. სხვა უნივერსიტეტების სტუდენტები თუ გიერთდებიან და ხშირად თუ სტუდენტები და არა მარტო სტუდენტები, თქვენ როგორც თქვით, ასაკით შეზღუდული არ არის, ყველა შეუძლია და ამ წინაწლების განმავლობაში თუ იყო გამოცდილება, როცა თქვა შედარებით უფრო უფროსი ასაკის მსვენელებიც. კი, როგორ არა. იგივე ტელევიზიით, როდესაც იგებენ ხოლმე ჩვენი პროექტის შესახებ, სულ წერენ შორიდან, რომ ანუ თუ შეიძლება რომ მეც მოვიდე და რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია რომ მოვიდეს. გამოცდილება გვაქვს იმისა, რომ აუდიტორიაში არა მხოლოდ ახალგაზრდა 20 წლის ადამიანები, არამედ უფრო ასაკოვანი
ისინი ადამიანების ყოფილან რა ძალიან გვახარებს რომ ეს მარტო სტუდენტებისთვის არ არის საინტერესო ყოველთვის ეს ნოვი ტენდენცია ბევრი არის დაინტერესებული მშობლები აი მშობლები ვინც არის ორგანიზატორი კი საკმაოდ აი როგორ იგებენ და კითხვა ჩდება რომ თუ შეიძლება მოვიდნენ რა თქმა უნდა შეიძლება ნებისმიერ ასაკის ადამიანს იმიტომ რომ ესეთ თემებია რომ აი ბებიებია ბაბუებია რა თქმა უნდა ამ ლექციის მოსმენის შემდეგ სიტყვა პასუხის კითხვა პასუხის სიტყვა პასუხი გაიგივა სიტყვა პასუხის რეჟიმია კი რა თქმა უნდა ყოფილა შეხვედრები რომელიც მხოლოდ კითხვა პასუხი ყოფილა მაგალითად თუ გახსოვთ 2014 წელს კანის კინოფესტივალზე გამართა ცისფერიმთების ჩვენება და ეს იყო რაღაც გაცოცხლება ცისფერიმთების არასდროს არ მოკვდება ალბათ შედევრია მაგრამ რაღაც გაცოცხლების წელი იყო და ოთხივე ასე ვთქვათ დამფუძნებელი მამა ცისფერიმთების ყავდა მოწეული კამპუსში და იყო მხოლოდ კითხვა პასუხი ყვებოდნენ თავიანთ ისტორიებს როგორ შეიქმნა ეს ფილმი საერთოდ იდეა საიდან მოვიდა და ესეც ძალიან საინტერესო იყო. და მაინტერესებს აი მძიმე კაცთან თქვენს მძიმე ქალობას აპირებს. აქაც ალბათ კითხვა პასუხის ფორმატია. კი, ვცდილობთ რომ გავიმეოროთ იგივე ფორმატი, რაც ეს გადაცემა. საინტერესო იყო რომ სიტილის ხელოვნებას ძალიან მაინტერესებს აი რას მოიცავს. ეს იქნება შვიცარზე თუ აქედან მოასწრებს. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ლექტორი წაიკითხა. ჩვენი ლექტორი. ჩვენი ლექტორია საკმაოდ კარგი. თქვენთვის რას ნიშნავს აი ამაში მონაწილეობა? ჩემი აზრით ორგანიზატორებმა ჩამოაყალიბეს ყველაფერი, ანუ რასაკეთებენ და ძალიან მოხარული ვარ, რომ მათ სურვილია ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა და მუსიკალური გაფორმება ამ ფესტივალს ასე ვთქვათ, ვიკენს გაუკეთოთ ჩვენ. იმის მხარულით ვიღებთ მონაწილეობას. მე დავამატებ ერთს რომ უბრალოდ სტუდენტების შურს ძალიან, იმიტომ რომ 80-900 ნუ 1800 არა 1900 10 წელს გავხდი სტუდენტი და მე კარგად გახსოვთ დათოს ემახსოვრება სუაირია ყველაფერი და ნუ რაღაც პირველი ორი კურსი ვიარე და მე სუაირეული იყო ყველაფერი თეატრალურში ჩავაბარე და სტუდენტური წლები წამემწარა მოკლედ რა ძალიან მიყვარს სტუდენტები და რასაც მეტყვიან მოკლედ რა გავაკეთებ და დავკრავ კი რა თქმა უნდა ამ სიყვარულში მარტო არ ახალ დამიშა ლექციების შინაარს და ლექციების კურს მოდი ასე დავარქვათ რომ დაუბრუნდა თქვენდა რომ სათითაოდ თითოეულ მათგანზე ვისაუბროთ იმიტომ რომ მაყურებელში ბუნებრივი უფრო დიდი ინტერესი აღძრავს ხომ ეს ყველაფერი პირველი დღე როგორც ვიცი მიეძღვნება ფილოსოფიას თემა სიკვდილის ხელოვნება დღევანდელი დღე კი ბატონო შვიცაძე უფრო დეტალურად შეგვიძლია ესეთი საინტერესო უფრო დეტალურად არც გვიკითხავ იმიტომ რომ იმენად ვენდობით ლექტორს რომ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კარგი იქნება. უბრალოდ ვიტყვი რომ გამომდინარე იქნება დღეს არის ძალიან კარგი ამინდი, ეზოში გვექნება ლექცია, ანუ მაქსიმალურად ვთვლით რომ არა აუდიტორიას სანამ ხედავით მე რომ მოვიდოდი მოიღურბლა ლექცია ამბავი. ჩი თუ ენდობა გაფანტავდიანი. ხო, ანუ გვექნება პუფები, ეზოში სკამები გვაქვს რაღაც. რასთან თავისუფალი გარემო. ძალიან სუფთა ეს თუ ამაზე გარემო. ერთ-ერთი დღე და ხვალინდელი დღე თუ არ ვწდები ტელევიზიას ეხება, ხო? ეს არის უკვე ალბათ დათო. კი, ცოტა უცნაური დღეა. თუმცა საინტერესო სინთეზია, დილით არის დავით კოზიძე, შემდეგ გიორგი ჯანელიძე ისაუბრებს რელიგიურ შეზღუდვებზე იუმორში, რაღაც თითქოს ტელევიზორზე და დღეს რა თქმა უნდა დავასრულებთ ყველასთვის საყვარელი ფილოსოფიური საუბრებით, ისე ჩვენი ლექტორი თორნიკე კორომლიშვილი. ხო, ძიმეკასთან ვიყავი და აღმოჩნდა რომ მე ბევრად ძიმე ვიყავი. იყო ძიმე. ასევე ლევან ბერძენიშვილია თქვენი. ლევან ბერძენიშვილი ყურს. რო ვისაუბროთ ის რა თემას შეეხება. და გაინტერესა განსაკუთრებით. მე მაინტერესებს განსაკუთრებით. კვირა დღე გვექნება უფრო ლიტერატურული, ჩვენი ლექტორი წაიკითხავს პირველ ლექციას ზალჩხეიძე, მორალი და ბოროტების აპოლოგია ლიტერატურაში და შემდეგ ჩვენ დავუკავშირდით ბატონ ლევანს და უთხარით რომ თუ შეიძლებოდა რომ კომიქსებ, ანუ თანამედროვე კომიქსებსა და ანტიკურ მითოლოგიებზე კავშირებზე ელაპარაკენ, რომ ჩვენია რომ რაღაც კავშირები არის სუპერგმირებსა და დაგვთანხმდა საბედნიეროდ ჩამოვიდა გუშინ ქვეყანაში და რაღაც ისე უხერხულად ვიყავით რომ გუშინ ჩამოვიდა ეგებ დავაცადოთ, მაგრამ დაგვთანხმდა და ძალიან ბენიერები ვართ რომ მოვა და თუ წვიმა არ იქნება კვირას აუცილებლად ყველა ლექცია იქნება გარეთ ლამაზ ეზოში. ძალიან კარგი. თუ კონდეთ ეს შემთხვევა დავუშვათ რომელიმე ლექტორი მოსულა და გაწმილებულები დარჩენილი ხართ.
მქონია გარა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდხანს ვფიქრობთ ხოლმე ვინ უნდა მოვიწიოს და იმ შედეგს ელოდები. იმ შედეგს ელოდები. ძალიან ბევრი განხილვა. კვირა დღეს უნდა დავამატაროთ, ჩემთვის არის ორ მაგაც კარგი დღე, იმიტომ რომ წერილს კარგა ხანია უსმენ და განსაკუთრებით ჩვენს კამპუსში მოსმენა ორ მაგაც სასიამოვნოა. ხო, დახურვის ცერემონიაც ძალიან. ერთგვარი დახურვის ცერემონიალი იქნება. მე თუ ვერ მოვედი ერთი დავალება მაქვს თქვენ. აჰა, კითხვა ხო არა. თუ გახსოვთ ძიმი კაცის გადაცემები ვაწვალოთ და არა ფიზიდები. სულ იწერს რაღაცას, როგორ მთავრდება ხოლმე გადაცემა გახსოვთ? რა კითხვის უტოვებ შემდეგ? მე დავუტოვე, შეკითხვა რომ შემდეგ ოპონენტს კითხე მეთქი რომ რას იწერს ხოლმე მეთქი. მე რა უყურე შემდეგ გადაცემას და არ არაკითხე. ერთი შეკითხვა შეგძლიათ ხედავ. ასე რომ შეკითხვა დავუსვით. რატო არ გაჟღერდა შენი კითხვა? ხო, რატო არ გაჟღერდა ჩემი კითხვა? მაინტერესებს მართლა. კარგი თემა თუ ყველა ხოლმე ესე კითხავ დარბაზიდან. რაც თავარია ჩვენ აღვნიშნეთ რომ არტ ვიკენდი მესამე წელია ტარდება და იმიტომ რომ ასეთი ტრადიციული სახე მიიღო ეს იმას ნიშნავს რომ დაინტერესება ალბათ წლიდან წლამდე იზრდება ხომ და არ არის ერთ ადგილას გაჩერებული. მოდი ესეც შევაფასოთ როგორი იყო ეს სამი წელი. დაინტერესება არის მგონი ორ მხრივ, იმიტომ რომ პირველი წელი პირველ წელს ქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება, თან კახა მაშინ ცოცხალი იყო და იმდენად იყო კმაყოფილი სტუდენტებით რომ ამხელა მასშტაბის ვიკენდი ჩაატარეს, რომ გვინდა არ გვინდა რომ დავივიწყოთ ეს და გვინდა რომ გაგვეგრძელებინა. შავშანაც როცა ჩატარდა არტ ვიკენდი, ისევ ამხელა გამოხმაურება რომ მოხდა სტუდენტებიდან სხვა სტუმრებისგან, წელს უკვე აღარ ქონდა უფლება რომ ესე არ გაგვეგრძელებინა და ასე თქვა ტრადიცია დაგვეგრძია ეს ყველაფერი. ა თვითონ მე მომწონს ფორმაზე რა ფორმითაც იმართება ეს ვიკენდი და თანაც როგორც ვიცი ლექტორები მოდიან აბსოლუტურად მოხალისეები. აბსოლუტურად ყველაფერი ან კლიენტს პროექტით გას. სკოლის მოსწავლეებს ხო არ გამოუხატიათ დასრების სურვილი? კი, სკოლის აბიტურიენტები რომ ხატავთ და კითხოთ ეს ისიც გვისვამენ რომ შეიძლება თუ არა 15 წლის ბავშვი. შეიძლება 15 წლის. ახლახანს ნახეთ აი ჩვენი რაღაც მარკეტინგი რაც სხვა იყო, რაც ცნობილ ნახატებს ვაკეთებთ ხოლმე ახახას გაუშვეს და ანუ მაგან კარგი შედეგი გამოიტანა, მადლობა ანიკის ამისთვის და ერთი რამე დავაფიქსირე მინდა რომ ანუ ხშირად გვიუმრებიან ხოლმე როცა ნახულობენ ჩატარების ადგილს თავის მხრივ უნივერსიტეტი და რაღაც ირონიული კომენტარია ხოლმე რაც თუ გცალიათ მაგისტრის ანუ იდეაში თუ მოახერხებ რომ დრო გამონახო ორივესი შესაძლებელია და ჩვენ ინიციატივა რა თქმა უნდა განხორციელდა და დასაც უნივერსიტეტი ისე მე თქვენ ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ ძალიან საინტერესო წარმოწება და სიამოვნები იქნება თქვენი სტუმარი მოგვიყვება და მოგიწევთ კიდევაც და ძალიან სიამოვნები მოგისმენთ კიდევ ერთხელ თქვენ კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი შეიძლება რომ გთხოვოთ შეასრულოთ დაუცხოთ გიერა ჩვენი მაყურებლისთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი მით უმეტეს მე ვამბობ როგორც პროფესიით არასწორად არჩევით გულნატკენიანი 4 წელი ვერ ვისმენდი იმას რაც მაინტერესებს და ეს ფანტასტიკური შესაძლებლობა ძალიან დამაინტერესებს ჩვენ ვიარეს ესეთი სადაც ყოველ და ყველა პროფესიის ადამიანებს კი ნამდვილად ასე ამითიც არის მე მგონი განსხვავებული და გამორჩეული სწორედ არ ვიქნები საინტერესო შაბათკვირა მე ერთად თავერია დღეს ამითმა ხელი შეკითხოთ იმედი მაქვს რა წვიმიანი ამიტომ შემთხვევაში მე მგონი ალტერნატივა იქნება რომ საძე ამიტომ შაბათს მაქვს რაღაცა კონცერტი 2-დან ვიწყებ 2-დან ასე კი 2-ზე მოვაშენ და შემიძლია ქენ წავდეთ დაგეგმა იმათან გეხო ახალი მოსმენა წერი ზუსტად Yeah.
Trust me.